საღამ მშვიდობის საქართველოს გარკვეულ წილად დემოკრატიული რესპუბლიკის მოქალაქენო. დღეს 16 აპრილია, ხუთშაბათი და თქვენ უყურებთ თითქმის ყოველდღე მიშამ შულდაძესთან. ვინც არ იცით რატომ მოგესალმეთ ასე, საქართველოს გარკვეულ წილად დემოკრატიული რესპუბლიკის მოქალაქენო, პირდაპირ საქმეზე გადავალ და გთავაზობთ რუბრიკას ეკატერინე ტიკარაძის ტოპ 5 გამონათქვამი. დიდი ხანი არა არას ეკა მინისტრის პოსტს იკავებს, თუმცა ამ ცირე დროშიც მოასრო არაერთი შედევრის შექმნა. მეხუთე ადგილი. ეკატერინე ტიკარაძე 2020 წლის 23 მარტი. სწრაფი ტესტები საქართველოში 24 მარტიდან შემოვა. ზეგიდან ტესტირება დაიწყება. ამ განცხადებაში ვითომ ხო არაფერი ისეთი, მაგრამ მეოთხე ადგილს წაიკითხავთ და ყველაფერი დავაგდება. მეოთხე ადგილი. 2020 წლის 25 მარტი, ანუ 2 დღის შემდეგ. ამ ეტაპზე COVID-19-ის ტესტების ყველასთვის ხელმისაწვდომობა საჭირო არ არის. მესამე ადგილი. ცილინე ტიკარაძე კორონავირუსის შესახებ აცხადებს, რომ პირად კონტროლზე მყავს აყვანილი ეს პროცესი. ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა. მეორე ადგილი 2019 წლის 25 დეკემბერი. ანუ ამ დროისთვის კორონა ჯერ არ გვაწუხებს, თუმცა ძალიან მძიმე გრიპიანობაა ქვეყანაში. ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს: ვაქცინა არ არის პანაცია. არ ვთვლი რომ სავალდებულო უნდა იყოს გრიპის ვირუსი აცრა. იმედია კორონავირუსის ვაქცინა როცა შეიქმნება ჩვენი მთავრობის პოზიცია შეიცვლება ზოგად ვაქცინაციის მიმართ. და პირველი ადგილი 16 აპრილი, ანუ დღეს ჩვენ სამხედრო რეჟიმის მართვას არ ვფიქრობთ, ვინაიდან ვთვლი, რომ საქართველო არის გარკვეულ წილად დემოკრატიული სახელმწიფო. ყველაზე სამწუხარო ამ განცხადებაში ისაა, რომ სიმართლეა. სამწუხაროდ საქართველო მართლაც გარკვეულ წილად დემოკრატიული სახელმწიფოა, რაც კიდევ ერთხელ დადასტურდა გუში. გუში მთავრობასა და საპატრიარქოს შორის მოლაპარაკებები დასრულდა. მხარეები შეთანხმდნენ, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია, თუმცა საპატრიარქო უფრო თანასწორია. აღდგომის ღამეს დიდ ტაძრებში წირვას მრევლიც დაესწრება. აი ამაზე შეთანხმდნენ. ანუ დაგვიკიდა მთავრობამაც, ეკლესიამაც და ახლა მთელი პასუხისგებლობა ჩვენზეა. რამიანის სიცოცხლეს ჩავაგდებ საფრთხეში. როცა ქვეყნის ბედია გადასაწყვეტი, საარჩევნო უბნებთან მისვლა გვეზარება ხოლმე. ახლა ამ სიზარმაცეს შეუძლია გადაგვარჩინოს. გვაქვს უნიკალური შანსი ჩვენი მინუსი ძლიერ მხარედ ვაქციოთ. ძიუდოში კონტრილეცერო გამოიჭერ მოწინააღმდეგეს. დაახლოებით ეგეთი რაღაც შეგვიძლია გაუკეთოთ ჩვენსავე სიზარმაცეს. ახლა კი რუბრიკა ჰუმანიზმი და კაცთმოყვარეობა როგორც ასეთი. თუ ჩვენ დავაკვირდებით, კორონავირუსის შედეგად უფრო მოხუცები იღუპებიან. როცა ისინი უკვე უნდა გავიდნენ ამ ქვეყნიდან, განაცხადა ბატონმა იობმა. როგორც იცით, სანამ ჩვენი სასულიერო პირები არ მოიქცევიან ისე, რომ სულიერებასთან რამე კავშირი ჰქონდეთ, ჩვენ მათ სასულიერო ტიტულები არ მოვიხსენიებთ. მოკლედ, ბატონმა იობმა თქვა, ვინც ისედაც უნდა მომკვდარიყო, მხოლოდ მათ კლავს კორონაო. ეს იყო რუბრიკა ჰუმანიზმი და კაცთმოყვარეობა, როგორც ასეთი, რომელსაც ბატონი იობისვე განცხადებით უნდათ. ბატონმა იობმა კორონავირუსით ინფიცირებულზე განაცხადა. შეიძლება ცოდვის ნაყოფია. კარგი, ამ განცხადებაში ისაა, რომ ვწმუნდებით ჩვენ სასულიერო პირებს, არა მარტო ჩვენ კიდევ ვართ ფეხებზე, არამედ ერთმანეთიც. ანუ ის მომენტი არაა, რომ მხოლოდ ხალხის ბედი არ ანაღლებთ. ამასობაში კახაკალაძის მიერ დაკეტილების სიაში მატებაა. ფიგუს და რონალდინიოს სასაფლავებიც დაემატა. შესაბამისად სამსახურებზე მისვლის შესაძლებლობას ჩავკეტავთ, განაცხადა კახი. მაინც მცველი როა, სულ ჩაკეტვაზე ფიქრობს. კახი, იქნებ თავდასხმაზეც გადახვიდეთ. შეაწუხეთ ეკლესია, მაღალი პრესინგი, პატკატი, რამე ქენით. მოკლედ, რომ შევაჯამოთ მთავრობა საპატრიარქოს ამბები, ძალიან ცუდღეში ჩავარდა მთავრობა, იმიტომ რომ ეკლესია არ დაემორჩილა და ცუდღეში ასევე ეკლესიაც, რომელმაც ხელისუფლებისთვის ძალის დემონსტრების გამო დიდი პასუხისგებლობა იტვირთა. მაგრამ ყველაზე ცუდ დღეში არიან ის ბოტები, რომლებსაც მთავრობა აფინანსებს და Facebook-ზე ქავერად ეკლესიის და პატრიარქის ფოტოები უყენიათ. მართლა მეწოდებია, რა უნდა ქნა. ჯერჯერობით არც არაფერ შვებია. სამაგიეროდ რუსეთის პროპაგანდა მუშაობს სრული დატვირთვით. ნოდარ ჩაჩანიძე მოგვიყვება ახლა რუსული პროპაგანდის მუშაობის შესახებ ბოლო ერთ კვირაში. ნოდარ,
მოგესალმები და საქართველოსთვის ამ ძიმე დღეებში რა საქმიანობს რუსული პროპაგანდა? მოგესალმები მიშა. ერთ ამბავში არიან, მოკლედ რო გითხრა. ესე იგი თავისი ქართულ ენოვანი მედიის საშუალებით რუსეთი და ამ მედიას მე უწოდებ დღეიდან რუსეთის ქართულ მედიას მარტივად თელი გულით გვალეშიკობს რომ აღდგომას ექიმების რეკომენდაციები არ დავიცვათ და აზრებში მივიდეთ. მოკლედ აქებენ ჩვენ საპატრიარქოს და ლანძგავენ ყველას, ვინც ამბობს რომ თავს გაუფრთხილდეთ და სახლში დარჩით. დარჩეთ ან. ანუ რუსეთი თავის მრევლს ეკლესიაში არ უშვებს და ჩვენ გვეუბნებიან წადითო, ხო? კი, ზუსტად, ყველაზე საინტერესო ზუსტად ეგაა, მიშა. ანუ რუსები თავიანთ მოქალაქეებს იცავენ და ჩვენს ამოწყვეტას გულშემატკივრობენ. არაფერი არალოგიკური, მიშა, ყველაფერი ისეა, როგორც უნდა იყოს, რა. ახლა მინდა რომ კონკრეტულ სტატიებზე გადავიდე, რასაც წერენ. როგორც ვიცი, ახაკალაძემ გააკეთა ასეთი განცხადება. ყველაზე ძვირფასი რაც გაგვაჩნია, ეს არის ადამიანის ოცხლები. ამიტომ ვალდებულია დარჩეს სახლში და დაიცვას კანონი. მეტიც, გონია რომ ჩვენი სარწმუნოებაც ამას გვასწავლის. აი ამის გამო მიშა, რუსეთის ქართული მედიისგან მაგრად მოხვდა კალაძეს და ასეთი სტატია მიუძღვნეს. კარლო კალაძის ბიჭი მორწმუნე საქართველოს ემუქრება და სარწმუნოების არს ასწავლის. აი ასეთი სტატია დაწერეს მოკლედ კალაძეს. კარლო კალაძის ბიჭი მორწმუნეებს რაღაცებს ასწავლისო. რუსული პროპაგანდისგან კრიტიკა დაიმსახურა სხვადასხვა ირაკლი კობახიძემაც, რომელმაც განაცხადა, რომ ბზობას დარღვევები იყო. აი ამაზე ქონდა მოკლედ ბზობაზე თქვა, რომ დარღვევები იყო. სტატიის სათაური რაც დაუწერეს, ასე კოც კამსამოლი კობახიძე, სიახმაყოფილო, ანუ რატო დაიწუნეს, მაგას ვერ მიხვდებიშა. ესე იგი, სტატიაში ვკითხულობთ, ნახე რას. პარლამენტის ექსპიკერი, ეგრეთ წოდებული სოროსელთა გუნდის წევრი, ანუ თან კამსამოლი, თან სოროსელი. და ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი ფავორიტი ქართულ ოცნებაში, ირაკლი კობახიძე, უკმაყოფილებას ვერ მალავს ბზობის დღესასწაულზე გამოვლენილი სახალხო ორგანიზებულობით, ეკლესიის წამყვანი როლით და სახელმწიფო ორგანოების აი ასეთ რაღაცას გონ სახელმწიფო ორგანოების გონივრული მოქმედებითო რა უსინდისობაა? გავრილოვის ჩამოყვანდა პარლამენტის თავმჯდომარის კამში ჩამსმელი ხელისუფლება რუსეთისგან ასეთ კრიტიკას არ იმსახურებს, ნოდარ. ამათ გაზპრომთან ხელშეკრულება დადეს და 8 წელია რუსეთის ერთი აგენტიც არ გამოუვლენიათ და ეს 8 წლიანი შრომა, ანუ წყალში ჩაუყარეს რუსებმა ქართულოცნებას? მიშა, მართლა ძალიან უცნაური სიტუაციაა. ანუ უკვე ოცნებასაც კი აღარ ინდობენ, მიშა. რას ქვია, ამოწყვეტა არ გინდათო და ამის გამო ყველა საკრიტიკემენ განურჩევლად, რა. და რუსეთს ერას ამბობენ. რუსეთის საპატრიარქო მოუწოდა მრევლს არ მივიდეს წირვაზე და ხალხის გარაშე ჩაატარებენ წირვას. აჰა. რა თქმა უნდა, ამაზე ჩუმად არიან, მიშა, და არაფერს არ ამბობენ საერთოდ. სამაგიეროდ ძალიან გააკრიტიკეს მეუფე დიმიტრი და მეუფე გრიგოლი, რომლებიც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციების გათვალისწინებას აპირებენ, მიშა, ბათუმში და ფოთში. მეუფე გრიგოლზე დაწერეს სტატია, რომ და შეაც შეადარეს მეუფე ყანდურს შეადარეს და მეუფე დიმიტრის ციაინდის საქმეში მონაწილეობა დააბრალეს, ანუ ამაში ვზდებენ ბრალს. ანუ წარმოგიდგენია, მიშა, ანუ ერშიდაც და ბერშიდაც არავის ზოგავენ, ვინც შეიძლება რომ ადამიანების სიცოცხლეს გაუფრთხილდეს. ანუ რეალურად ასეთ სიტუაცია გვაქვს. ჩვენთვის მაგალითებად და ეტალონებად ქართველებისთვის მოყავთ ვინე ხა? ბელო მამ ლუკაშენკო და რუსათუმეების დედა ირმა ინაშვილი. მათზე მოკლედ ასეთი სტატიები დაწერეს. პირველი, ლუკაშენკო როგორც ყოველთვის სააღდგომო ლიტურგიას დაესწრება. და მეორე, სააღდგომო წირვაზეც წავალ და ვეზიარები კიდეც, ირმა ინაშვილი. აი მარტო ამ ხალხზე წერენ პოზიტიურად, მიშა, აი ასეთები მოიწონათო რა. კიდევ ერთი საინტერესო რამ არის, მიშა. მოკლედ ეს სააგენტოები საბერძნეთის ეკლესიას, ბერძნულ ეკლესიას, მართლმადიდებელ ეკლესიას აკრიტიკებენ ზუსტად იგივე რამის გამო, რისთვისაც რუსეთს საერთოდ არ აკრიტიკებენ.
ანუ რუსეთის ქართული მედია წერს ბერძნებზე, ნახე რა. ბერძნები თავიანთი მღვდელმთავრების სილაჩრეს შივიან და საქართველოს ეკლესიას შენატრიან. სტატიაში ვკითხულობ შემდეგს. საბერძნეთში, სადაც საარდგომოთ ტაძრებში მრევლის თანდასწრებით წირვა-ლოცვა აკრძალეს, მართლმადიდებელი ერი შენატრის საქართველოს და ჩვენს მართლმადიდებელ ეკლესიას. ბერძნები ახრთოვანებული არიან ჩვენს ტაძრებში არსებული დისციპლინით და ზოგადად სწორი გამოსავლის პოვნით. როცა გინდა იპოვნი გზას, წერენ ბერძნები, ბერძენი მომხმარებლები YouTube-შიო. ისა, ზუსტად ასე წერენ, YouTube, ასე ამბობენ ზუსტად. სხვადასხვა რუსეთის ქართული მედიის სტატიებში ხშირად ხდება ხოლმე, ეხლა რასაც უყურებ, რასაც ვკითხულობ ხოლმე, მიშა, ძალიან ხშირად ეტყობა რუსი რედაქტორის ხელი. ან ის, რომ რუსულიდანაა ცუდად ნათარგმნი. ესმის და აი ამ თემაზე მე მინდა, რომ მე სხვა დროს კიდე უფრო კარგად ვილაპარაკო, საათსილო რაღაცებია ბევრი საკმაოდ ამ ასეთ თარგმნებში. კარგინო და რანუ გამოდის მარტო რუსეთისთვის შეიძლება მრევლის დასწრების აკრძალვა და წირვაზე წადითო რო ვიან არგუმენტი რა აქვს? ანუ არ გადაგედება თო? მოკლედ ამ რუსეთის ქართულმა მედიამ როგორც ჩანს მაგაზდაც კარგად იფიქრა მიშა. ნუ რამდენად კარგად არ ვიცი, მაგრამ იფიქრეს ფაქტია და ასეთი გენიალური გამოსავალი იპოვეს. ასეთი სტატია დაწერეს მოკლედ. ფრთხილად. აი ფრთხილად მასობრივი ტესტირებები აღდგომის შემდეგ დაიწყება და ყველაფერი მლოცველებს დაბრალდება. ანუ ესე იგი ეპიდემია აფეთქდება, ეს ეკლესიებში შეკრების ბრალი არ იქნება და აქედანო შევთანხმებთ, რომ სხვა რამეს დააბრალოთო რა, აი ამას გვეუბნებიან მიშა. ანუ მასობრივი ტესტირებები რომ დაიწყებაო აღდგომის შემდეგო და გამოვლინდებაო ბევრიო და დაბრალდება მლოცველებსო, ხო? თორე სინამდვილეში ეხლაც არისო უკვეო და უბრალოდ მასობრივი ტესტირებები ვერ ავლესო თუ რას ჩმახავ. ეცეოთ იწყებენ აღდგომის შემდეგო ამ ტესტირებასო, რომ შემდეგ დააბრალონო ეფექციას. ამას ამბობენ და სხვა რამეს უნდა აუწყდათო რა, ეგარ. ამ ნების მომშლე ნოძე დაგემშვიდობები, ნოდა. მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. მადლობა მიშა. მოკლედ მეგობრებო, რადგან რუსეთი გუბალეშიკოს რომ წირვაზე წავიდეთ, ამით მაინც უნდა მივხვდეთ რომ არ წავიდეთ. ლუგარის ლაბორატორიის შენებლობას რომ მეწინააღმდეგებოდნენ, ეგრევე ხომ მივხვდით რომ კარგი რაღაც ქეთდებოდა. ახლა რადგან გვაქებენ, უნდა მივხვდეთ რომ რაღაცას არასწორად ვაპირებთ და დაავრჩეთ სახლში. დღევანდელ მონოლოგს დავასრულებ რუბრიკით იქნებ ეს ყველაფერი იმითო მხდება რომ სოციალურ ქსელებში ხალხი ცდილობს იპოვოს მიზეზი თუ რატომ ვიშჯებით ადამიანები ასე. ჩვენც ვიღებთ ამ გამოწვევას და გთავაზობთ ჩვენს ვერსიებს. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ლუარსაბ თათქარიძე ცუდი ადამიანი გუგონია. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ შუქნიშანზე მწვანე სანთებიდან სამ ნანოწამში დასიგნალებას ვიწყებთ. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ კონკურენციის სააგენტოს ჯერაც არ დაუდგენია პურის ფასის ზრდის მიზეზი. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ წასულებზე გაჩერება არ შეიძლება, მაგრამ ზოგი მაინც ჩერდებოდა. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ფული, რომელსაც ხალხი ღმერთს წირავს, ღმერთამდე არ მიდის. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ბევრ ადამიანს, მათ შორის პოლიტიკოსებს, მეილ წერტილი რუზე აქვს გაცლილი. იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ მამუკა ბახტაძე ვერ დავაფასეთ. იქნებ ეს ყველაფერი არ ხდება და ნაცები იგონებენ. ეს ვერსიაც კონდეს, რა ვიცით, როდის გამოგვადგება ან ჩვენ ან თავრობას. ამით მონოლოგი დასრულებულია, დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ სტუმართან ერთად და დღეს ჩვენი დისტანციური სტუმარი იქნება სახიობი გიორგი მახარაშვილი. მაქსიმე სერიალ ჩემი ცოლის დაკალები. ამით მონოლოგი დასრულებულია და იდეაში გადაცემას დასრულებულია, რადგან დღეს სტუმრად უნდა ყოლოდა გიორგი მახარაშვილი მსახიობი ჩცდ-ს მექსიკო, რადგან ხვალ ჩცდ კარანტინის სპეციალური სერია მიდის მექსიკოს მონაწილეობით. ჩვენ წადეთ ამ ინტერვიუს ჩაწერა, მაგრამ არასტაბილური ინტერნეტ კავშირის გამო სამწუხაროდ ვერ შევძელით, რისთვისაც ბოდიშ გიხდით ჩვენ გადაცემის მაყურებლებს და ბოდიშ უხდით მახარესაც. გიორგი მახარაშვილი აუცილებლად იქნება ჩვენი სტუმარი ახლო მომავალში, მანამდე კი ის გადამრჩენია რომ დაგემშვიდობოთ და გადაცემას დავასრულებ კარგი ამბით. სუსმა 2019 წლის ანგარიში წარუდგინა პარლამენტს, სადაც კითხულობთ რომ 2019 წელს საქართველოსთვის მთავარ საფრთხეს რუსეთის ფედერაციის ექსპანსიური პოლიტიკა წარმოადგენდა.
გილოცავთ მეგობრებო, სუსმა საქართველოს მტრისთვისაც მოიცალა. ერთმანეთს შეხვდებით შემდეგ კვირაში, აღდგომამდე მე ვეღარ გნახავთ და ბოლო შესაძლებლობა მაქვს რომ გთხოვოთ ყველას თავი შევიკავოთ ხალხმრავალ ღონისძიებებში მონაწილეობისგან. ახლა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მომავალ შეხვედრამდე ფორმულას ეთერში. მადლობა რომ გიყურეთ.